ქუთაისში ჩამოყრილებო და ჩამოთესლებულებო. პრადოს და მერსედესის ბაგაჟნიკი მწვანილის სუნად რო გიყარც და ცერეცოს ნაპუტი ფულით რო გაქვს ნაყიდი პრადოები და მერსედესები და ჭკუაზე რო ვალხარ და ქუთაისლობას რო იბრალებ, რა დღეში ხარ ქვეკაჭებო, ა? მართლა და მართლა, ბოლო-ბოლო, რა გინდა თქვენ? ქალი არ გინახათო, მოკლეკაბა, რომელი არ გინახავთ? თქვენსაც სოდავებო, მართლა. კარენოვი ქუთაისსა და როგორ იწმევარ დაუშვათ. არც ეს ასეთის და მიუხედავად არც მოკლეკაბა უკვირს და არც ქალი. და შენ თუ იმას ფიქრობ, მაგრამ რომ მე თქვენ გამომაცია მოკლეკაბა და იმიტომ დავდივარ, ძალიან შემწარ ხარ, შემოკარგო, კაცი, ჩემი აღარ მინდა, სხვისი კი არა და სხვა კი არა. ასე რომ შემოკარგოთ და თავი შეიკავეთ, რა რომ დამინახავ და რას გეტყვით, იცით? ვინც მე ხალ შემაგინოს, ან ვინც მე შემაგინოს საერთოდ. ფრთხილად იყავით, რადგან თქვენი დედიკუები, დაიკუები და მეუღლეები თუ ყავთ, რა თქმა უნდა, ჩემ მეუღლეს და მამაჩემს დილით ხავს ნახმარი ყოველთვის. ანუ როცა გამომდივარ საქთან, ესე იძახის მამაჩები და ჩემი მეუღლე, ვინც წუდით ვარ, გახედავს ამას ასე და ისევ მის ამას, მის დას, მის დედიკოს და მის ოლსო. ხო და ფრთხილად იყავით რა, ნუ შეიწერთ გინება შემოსაყვარლებო. ასე რომ კარგად ფრთხილად და ლოგიკურად იაზროვნეთ და მოიქეცით ყოველთვის. მოკლეკაბა კი არა დღეს. აღარავის აღარაფერი აღარ უკვირს. ევროპელებს კი იბრალებთ, ევროპელობამდე ცოტა გიკლიათ. თქვენსაც სადავებო, მიხედეთ რაც ერეცოს. უტეთ რა. თქვენსაც სადავებო. თქვენ. აი დედა.